უფასო, ყველაფერი იყოს უფასო. Რამდენიმე წუთში შალვა ნათელაშვილთან მე სწორედ დავით ღეშელშვილის ამ შეკითხვით დავიწყებ საუბარს. Ეს იყო დებატები მიხეილ სააკაშვილისა და შალვა ნათელაშვილის პოლიტიკურ გუნდებს შორის. Მე გადავხდი ძალიან დიდ მადლობას გიგი წერეთელს, გიორგი გუგავას, დავით ღეშელშვილს და სოსო შატმერაშვილს იმისათვის, რომ მიიღეს მონაწილეობა ჩვენს დებატებში. Რამდენიმე წუთში მას ჩვენ დაუბრუნდებით შალვა ნათელაშვილის წინა საარჩევნო საეთერო შოუ თიგნებავთ ასე დავარქვათ. Manamde ki vidreme çem stumrep studiyden gavatilep. Ktavazop zalyan sa intereso. Kolas Shalva Natelashvilis zalyan snobili gamosvlebiden. Unda moivtkhovot prezidentis postis samudomo gaukhmeba. Agar gvinda chven avamtkhobi prezidentebi. Pavda erti ghirseuli prezidenti mokda davmarkhet mokles davmarkhet agar gvinda meti prezidentebi. Vin shemokhaza natsionaluri mozdroba da Saakashvili. Mat erti gvari aqs megobreba. Ber Bichashvili. Mas shemdeg რაც კიდევ ერთხელ გავეცანი, ჩემი თაღლითი წინაპრის ხვარყვარეს შესახებ მხატვრულ ფილმს, მივიღე გადაწყვეტილება, გადავდგე საქართველოს პრეზიდენტის თანამდებობიდან. ხალხს კი ბოდის ვუხდი ურცხვი ტყუილებისათვის. მიხეილ სააკაშვილი. Бенზინის გაორმაგება და ცხოვრების აუტანელ რეჟიმში გადაყვანა, რასაც აბრალებენ ტაიფუნ კატრინას, ფაქტობრივად გახლავთ ურაგან მიშას ბრალი. ძვირფასო მეგობრებო, მალე ეს მშვენიერი ქალაქი ეს ქვეყანა ჩვენი შვილების აღარ იქნება. ნიკიტანი სააკაშვილი ყველაფერს რა სტრატეგიულია ყიდის. სასწრაფოდ შეიმუშავა სპეცოპერაცია, ვაშინგტონელ ექსპერტებთან ერთად კოდური სახელწოდებით მეორედ მოსვლა, რაც ნიშნავს, რომ ბუშის პრეზიდენტობის პერიოდში მოასწროს ხელმეორედ სახელმწიფოს მეთაურად მოსვლა. მიმართავ ყოფილ პრეზიდენტს. დატოვოს ყველა მიწიერი, ზღვიური და ზეციური პრივილეგია. Ve საერთო ჯამში უარი განაცხადოს პრეზიდენტად კენჭისყრაზე. თქვენი სულით, თქვენი გულით, თქვენი სილამაზით და თქვენი ვაჟკაცობით უკვე შევიდა საქართველოს ისტორიაში გამარჯვების დღე და მტრედები დაკვრელებენ დილიდან თავზე. Shalva Natelashvili დაიბადა 1958 წლის 17 თებერვალს დუშეთის რაიონში. 1981 წელს დაამთავრა თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის იურიდიული ფაკულტეტი. 1981-1985 წლებში მუშაობდა საქართველოს გენერალურ პროკურატურაში გამომძიებლად, უფროს პროკურორად, პარტიული კომიტეტის მდივნად და საერთაშორისო ურთიერთობათა განყოფილების უფროსად. 1985 წელს სწავლა განაგრძო საბჭოთა კავშირის საგარეო საქმეთა სამინისტროს დიპლომატიური აკადემიის ასპირანტურაში. 1992 წელს საქართველოს პარლამენტში დუშეთის რაიონის მაჟორიტარ დეპუტატად დაირჩიეს. Იყო იურიდიულ საკითხთა საპარლამენტო კომიტეტის თავმჯდომარე. 1995 წლიდან დღემდე არის საქართველოს ლეიბორისტული პარტიის თავმჯდომარე. ჰყავს მეუღლე და ორი შვილი. Maşası dğeydan prime time-i prezidentobis qvela kandidats utmobs sakutari gadatsemis zalyan did natsils imisatvis rom gavitsrot rogorebi arian isini sinamdvileshi im politikuri ganxadebebis da briefingebis migma rogorebi arian isini rodesats studiashi mati ojakhis tsevrebi imqopebia da me minda miwesalmo chveni gadatsemis shemdeg stumars leiboristebis lideri Shalva Natelashvili prime time-shi sagaom shvidobis 49 წლის პრეზიდენტობის კანდიდატი რომელიც გამოიყურება საკმაოდ ახალგაზრდად, როგორც ძანდებით, გამარჯობათ. დიდი მადლობა იმისთვის, რომ ღებულობთ მონაწილეობას ჩვენს გადაცემაში, როგორც ძანდებით. Კარგად, განსაკუთრებით დებატების შემდეგ, სადაც ნაციონალურმა მოძრაობამ და მიხეილ სააკაშვილმა წააგო 100:0 ბატონ შარბერაშვილთან და ბატონ გუგავასთან. Ამასთან ერთად, არა, მე არ ფიქრობ, ხალხი ასე ფიქრობს. Ამასთან ერთად მე ვიწევ კიდევ ერთხელ თქვენი დახმარებით და თქვენი შუამდგომლობით ბატონ მიხეილ სააკაშვილს ჩემთან დებატებში, სადაც დაუსაბუთებ, რომ ეს პიროვნება არის საქართველოსათვის შავი ჭირი და სახადი, რომ მისი წასვლა იქნება ქვეყნის განთავისუფლება, ჩვენი ამოსუნთქვა, სიდუხჭირის და გაჭირვების დაძლევა და დამარცხება, ტერიტორიული მთლიანობის აღდგენა, სოციალური პრობლემების მოგვარება, ადამიანის უფლებების დაცვა და ყველა იმ საკითხის გადაწყვეტა, რაზეც ჩუმის ნატრითა ყოველ დღე და ყოველ ღამე ნატრულობს ქართველი.
დიდი მადლობა. ბატონო შალვა, მე მინდა თქვენთან საუბარი დავიწყო, როგორი მხარდა შალვა ნათელაშვილი სახალხო პრეზიდენტი, დავამარცხოთ გაჭირვება, გაიმარჯვებს ქართველი ხალხი, თუ შეიძლება რვაჩვენოთ ეს ლოზუნგები, რომლითაც გამოდის ლეიბორისტების ლიდერი. მე აქვე მივესალმები თქვენი პარტიის წარმომადგენლებს, თქვენს მხარდამჭერებს, ჩემს მეგობარს ქეთის, თქვენს პრესის სამსახურის ხელმძღვანელს და თქვენი ოჯახის წევრებს. ქალბატონო ბელა, ნერვიულობთ ეხლა, როდესაც უცბად აღმოჩნდა, რომ ბატონი შალვა არის პრეზიდენტობის კანდიდატი და იგი აცხადებს, რომ მას აქვს ამბიცია გახდეს ჩვენი ქვეყნის პირველი. მართალი გითხრათ, ნერვიულობ, იმიტომ რომ საკმაოდ საპასუხისგებლო მარათონია და მგონია, რომ ქართველი ხალხი იტყვის თავის საბოლოო სიტყვას 5 იანვარს. რატომ უნდა მივცეთ ხმა შალვა ნათელაშვილს? აი, მე როცა მივალ საარჩევნო ურნასთან და დავფიქრდები, თქვათ, არ მაქვს გადაწყვეტილი, ვის უნდა მივცე ხმა? რა სიტყვით თქვენ? რატომ მაინც და მაინც თქვენი მეუღლე და არა ვთქვათ ირინა სარიშვილი? ეხლა თუ ან მიხეილ სააკაშვილი. არა, თუ ხერხული არ არის მეუღლეს მხრიდან, რომ ქება დიდება მიუძღვნა შალვა ნათელაშვილს, მაშინ როგორც ამომრჩეველი ისე ვიტყვი, რომ ეს არის გულანთებული ქართველი, რომელსაც უზომოდ უყვარს თავისი სამშობლო, უყვარს თავისი ხალხი და ის სწორედ იმ ხალხის ნაწილია და დღემდე მისი პოლიტიკური პარტია, რომელიც ლამის მოძრაობის სახით იქცა, მაშინ ჩართულია ასობით ათასობით ქართველი და ეს ერთი პარტია ერთადერთი მხოლობით რიცხვში საკმაოდ ხმამაღლა ამბობს თავის სიტყვას. როგორი პოლიტიზირებული მეუღლე ყოლიათ ბატონო. თუ ასეთი კარგი აზრის იყო, ჩემზე პირველად გავიგე. ძალიან კარგი. ქალბატონო ბელა, რამდენიმე წუთში დაგიბრუნდებით, მანამდე მინდა რომ მოусმინოთ პრეზიდენტობის კანდიდატის წინა საარჩევნო გამოსვლას. ყველაზე სენსაციური შეიძლება ითქვას, მე შეფასებას არ გავაკეთებ, იმიტომ რომ წინა საარჩევნო პერიოდია და არ მინდა რომ რეკლამაში ან ანტირეკლამაში ჩამეთვალოს. ყველაზე სენსაციური აღმოჩნდა თქვენი დაპირება შუქის და გაზის გადასახადების განახევრებაზე და იმის თაობაზე მე წავეკითხავ თქვენს ფრაზას, რომ ამ განახევრებულ გადასახადებს გადაიხდიან ოლიგარქები, ისი მსხვილი ბიზნესმენები, რომელსაც დღეს მიაქვს წილი სააკაშვილთან და მის ხელისუფლებასთან. იქნებ უფრო დეტალურად ამიხსნათ, რას ნიშნავს. თუ არ გეწყინებათ, პირველი რაც გავიფიქრე, ვიფიქრე, რომ რა, კომუნიზმია? რა უნდა შალვა ნათელაშვილს? რა სპირდება ხალხს? რეალურია ეს ყველაფერი? მოუხსნა, გაუნახევრო გადასახადები და პლუს ის განახევრებული დააფარინო სხვებს? რას ნიშნავს? იქნებ განგვიმართ. ამას ქვია მსოფლიო ეკონომიკაში სოციალური სოლიდარობის პრინციპი, რაც გამოიხატება ძალიან ელემენტარული ფორმულით. გაჭირვების და კატასტროფების დროს მდიდარი და მილიარდელი თანამოქალაქე აფინანსებს, ეხმარება, თანადგომას უწევს შიერ გაჭირვებულ მეზობელს, მეგობარს, თანამოქალაქეს და ამით შენდება სამოქალაქო საზოგადოება, რის თაობაზე ძალიან ხშირად უყვარს საუბარი სააკაშვილის და მის გუნდს, და ამით შენდება საბაზრო ეკონომიკა და ამით ვინარჩუნებთ ჩვენ ადამიანებს სოცხლად. ეს არის ნებაყოფილობით, რა თქმა უნდა. ასეთი რამ შეიძლება წარმოვიდგინოთ, ეს არის პოლიტიკური ზღაპარი. ეს არის სოციალური სოლიდარობის პრინციპი, რომელიც გაიარა ევროპის მრავალმა ქვეყანამ, განსაკუთრებით მეორე მსოფლიო ომის შემდეგ, პირველი მსოფლიო ომის შემდეგ. ალბათ თქვენ როგორ წარმოგიდგენიათ, ინგა, ორჯერ დაინგრა გერმანია ამ უზარმაზარი კატაკლიზმების ქარცეცხლში და ორჯერვე 5 წელიწადში გერმანია ედგა ფეხზე. რატომ? იქაურმა მილიარდელებმა და მილიონერებმა, კრუპებმა, სიმენსებმა და სხვებმა დაიწყეს სოციალური პროგრამების დაფინანსება, რაც შეეხებოდა ადამიანების არსებობას, პირველ რიგში პირველადი აუცილებელი პროდუქტების მიმართულებით, რასაც ქვია შაქარი, ზეთი, მარილი და მეორე რიგში ენერგეტიკული მიმართულებით. Ну, მაშინ გაზი ისე გავრცელებული არ იყო, მხედველობაში იყო საწვავის შეშა. შემდგომში გაზ და ელექტროენერგიასაც აფინანსებდნენ ასევე გაჭირვებული ქვეყნის მილიარდელები. დღეს ჩვენი მილიარდელები ფიქრობენ ერთადერთზე, სად დააბანდონ, სად გაათეთრონ უკანონოდ ნაშოვნი მილიარდები. ეს მართლაც მილიარდებია და ამიტომ ჩვენ მათ შევთავაზეთ სოციალური სოლიდარობის წინადადება, რაც ნიშნავს იმას, რომ ელექტროენერგიის და გაზის გადასახადებს ჩვენ გავანახევრებთ და მოგახსენათ ბატონმა გუგავამ, რომ ელექტროენერგიის გამომუშავება ჯდება საშუალო გაანგარიშებით 5 თეთრი და მეტი არა. გაზი შემოდის 15 თეთრად და იყიდება 53 თეთრად, ელექტროენერგია 5 თეთრიანი იყიდება 18 თეთრად. ჩვენ ამას გავანახევრებთ და განახევრებულ გადასახადებს დაფარავენ ბენდუქიძეები, ბეჟუაშვილები, ჭყონიები, ჩხარტიშვილები, ეს ვინც არის კიდევ, ეს ახლად გამოჩეკილი პაპაშვილები, ეს მაქთები და ჯეოსელები, ავერსები და პსპები, რომელთა საერთო კაპიტალი ჩვენგან აფცხნილი და ართმეული და მათ შორის დაფარავენ აი ეს სამშენებლო მილიონერი კომპანიები, რომელიც ეკუთვნის ნოღაიდელებს, ბოკერიებს, რურუებს და სხვებს. ეს არის ჩვენს ბიუჯეტზე 20 ჯერ და 30 ჯერ მეტი თანხა
დაღნიშნული თახატრიალებს არა სოციალურ სფეროებში და ეკონომიკაში ახალი სამუშაო ადგილებისა და ინვესტიციებისათვის, არამედ ტრიალებს სამწუხაროდ და საუბედუროდ ოფშორულ ზონებში, სადაც მათ მიაჩნიათ, რომ მალე მოუწევთ გაქცევა და ფულიც უნდა ედოთ მუთაკასავით თავქვეშა. ასევე ჩვენ შევთავაზებთ სააკაშვილის ბიძას, რომელმაც ხელში ჩაიგდო ავიაცია, თბილისის აეროპორტი, ბათუმის აეროპორტი, ასევე გაიყიდა საზღვაო სანაოსნო, ასევე ფაქტიურად გაყიდულია უკვე სააკაშვილის ოჯახზე რკინიგზა და ამის დამტკიცებელი საფუთები წარმოადგინა ყოფილმა თავდაცვის მინისტრმა, რომელიც მოხვდა ამის გამო რეპრესიებში თქვენს გადაცემაში. აი ამ ყველა ობიექტს ჩვენ მოვატრიალებთ ან სახელმწიფო საკუთრებაში და დაუბრუნებთ ხალხს. ხალხს დაუბრუნებთ. კარგით, ერთი კითხვა უნდა დაგჩება მსხვილ ბიზნესად. მსხვილი ბიზნესი ამ თანხებს დაფარავს 3 წლის განმავლობაში და ეს არის ჩვენი საპასუხისგებლო საკანონმდებლო წინადადება და მე ფიცავარ, რომ ხელისუფლებაში მოსულის შემთხვევაში მეც და ჩემი გუნდიც ამის გამკეთებლები ვართ და თქვენ ნახავთ როგორი სოციალური სოლიდარობა დამყარდება ქვეყანაში. დიდი მადლობა. მე მინდა ერთი ასეთი კითხვა დავსვა. მას შემდეგ რაც თქვენი მხარდამჭერების ემოციები ჩაცხრება. გასაგებია, როდესაც თქვენ ამბობთ, რომ თქვათ ამ ბიზნესმენებს დავაფარინებთ მსხვილ ოლიგარქებს და ასე შემდეგ. თქვენ ამბობთ, რომ ნებაყოფლობით. თქვენ მოიტანეთ მაგალითად გერმანია. ჩვენ არ ვართ გერმანია, ჩვენ ვართ საქართველო. ჩვენ გავხდარვართ იმის მოწმე, იგივე ვარდების რევოლუციის შემდეგ, როგორ ჩაქონდათ მილიონერ ჩინოვნიკებს ყოფილს ან ასე შემდეგ, დაჭერილ ადამიანებს მილიონები იხდიდნენ, მაგრამ ეს არ იყო ნებაყოფლობითი. როგორ დავიჯეროთ, რომ შესაძლებელია საქართველოში მოხდეს ნებაყოფლობა? იცით რა მინდა კითხო? ლიდერებს უნდა ეშინოდეთ შალვა ნათელაშვილის გამარჯვების? მოგახსენებთ. პირველ რიგში თქვენი შესანიშნავი ფრაზა, რომ ჩვენ არ ვართ გერმანია. ნამდვილად არ ვართ გერმანია. ეს არის უდიდესი ერი, ეს არის ჩვენი მეგობარი და პარტნიორი სახელმწიფო, მაგრამ ისტორია მეტყველებს, რომ როდესაც გერმანელი ერი ჯერ კიდევ არ იყო ჩამოყალიბებული, ჩვენ ჰქონდა ამბანი, ჩვენ ჰქონდა ფილოსოფიური ტრაქტატები, ჰქონდა სახელმწიფო, ჰქონდა პოეზია, ჰქონდა რელიგია, ქრისტიანობა, მართლმადიდებლობა. ანუ ჩვენ უფრო მეტი ისტორია, მეტი ტალანტი, მეტი გასახანი და მეტი სტარტი გვაქვს, რომ ჰქონდეს ჩვენს მილიარდელებს ადამიანური გული. მე მინდა მოგახსენოთ, რომ ეს არ იქნება არანაირი რეპრესიული მეთოდები, ეს არ იქნება დაიჭერთ, აიძულებთ ამ ხალხს, რომ ფული ჩამოიტანონ და ამჯერად თქვენ აის თანხა ინგა, რომელიც დღეს მათ მიაქვს კანცელარიაში ქთამათ, რომელიც მათ მიაქვს აი ამ მილიარდელებს. ვისთან მიაქვს ეს? მიაქვს ეს სააკაშვილის ოჯახში, მიაქვს სააკაშვილი იდეს ჯიბეში ამიტანს. არა, სააკაშვილი ჯიბეში რატო ჩაიდებს? თავისი ცოლეურების სახელზე გააფორმებს შვეიცარიის საბანკო ანგარიშს, ისევე როგორც პინოჩეტი აკეთებდა და ინდონეზიის დიქტატორის სუხარტო, რომლებსაც უპოვეს მე ეს ანგარიშები. აი ასე მიაქვს დეპუტატებთან პარლამენტში, ბოკერიებთან, ბურჯანაძეებთან, მიაქვს ნოღაიდელებთან, ეხლა გურგენიძეებთან მიიტანეს. აი იგივე ბოკერიამ, ნოღაიდელმა, ნადირაძემ, როგორ აკეთებს საუბრობრო მიაქვს, მაგრამ არაფერს არ ამბობენ და დუმილი თანხმობის ნიშანია. ამდენად მათ აღარ მოუწევთ ჩვენთან თანხის მოტანა ქთამის სახით, ჩვენ არავინ ქთამის სამღები არა ვართ, მათსავით ამ თანხას დაფარავენ და გადარიცხავენ სწორედ გაჭირვებულთა ფონდში ამიზნებისათვის და სანაცვლოდ ჩვენ ინგა დაუწევთ გადასახადებს, რასაც ისინი ითხოვენ და ვერ მიიღებს, ვერ მიიღეს დღემდე სააკაშვილის ხელში, ჩვენ დავანახევრებთ დამატებული ღირებულების გადასახადს, ბრუნვის გადასახადს და დარწმუნებული ბრძანდებოდეთ, რომ ეს უდიდეს კმაყოფილებას გამოიწვევს ბიზნესმენებში და არანაირი რეკეტი, რასაც ახორციელებდა სააკაშვილი 4 წლის განმავლობაში ის ფონდები, რომ შექმნეს მარცხესრიგის დაცვის, თავდაცვის, თავდასხმის და მოიყარა თავი იქ მილიარდება და მერე არავინ არ იცის საწავით ეს მილიარდები, მარტო აკაკი ჩხაიძეს რკინიგზის დეპარტამენტის დირექტორს მიატაინეს 80 მილიონი დოლარი. ეს იყო მეუთვლი ქვეყნის უბედურება, როდესაც ჩინოვნიკი არა აქვს მნიშვნელობა, რომელი ხელისუფლების ჩინოვნიკი, იგივე თქვა ჩხაიძე, რომელიც თქვენ ახსენეთ და არა მარტო ის, მიდის და იხდის მილიონებს. ეს არის ქვეყნის უბედურება. ამიტომ თავდაპირველად მე არ მჯეროდა, როდესაც იყო ეს დაჭერები, რომ ამ ადამიანებს რა თანხებზე ელაპარაკებოდნენ, ეს შეიძლებოდა ყოფილიყო რეალური. დაუჯერებელია მართლაც ჩვეულებრივი მოგდავისათვის ინგა, მაგრამ რომ საგჯეროდეს უნდა დაიჯერო, რა თქმა უნდა. გავხდით ამის მოწმე. მაგრამ მე მინდა ერთი რამ გითხრათ, არსენას მოდელი. სააკაშვილის ხელში ყველა ცუდი ამბავი შეიძლება დაიჯერო. რამა საყვარელიძემ აი ესეთი რაღაც შეფასებასავით გააკეთა. არაბოროტა ცხადია. არ მიიღოთ ისე რომ რაღაც ინტრიგას ვახსოვდეთ. უბრალოდ თქვა რომ ეს არის არსენას მოდელი, ერთგვარად დიდარ სარტყელს ღარიბს აძლევს. ერთი კითხვა მინდა დაგისვათ ასეთი, რომ ხალხი რომელიც ისმენს ამ დაპირებებს, ისმენს და ისმენს, გადის წლები, არის არჩევნები და ყოველთვის ისმენს ხო დაპირებებს. რაღაც შეიძლება სრულდება, რაღაც არ სრულდება და ასე შემდეგ. როგორ უნდა დაგიჯეროთ თქვენ აი ამ ადამიანებმა, ვინც ეხლა უყურებენ ტელევიზორს,
რომ შალვა ნათელაშვილი მართლა მოვა, მართლა მათზე იზრუნებს, მართლა აყვავებს ყველაფერს, მართლა დაძლევს უმუშევრობას და ასე შემდეგ. მითხარით კონკრეტული გეგმა, როგორ წარმოგიდგენიათ სიღარიბის დაძლევა, ქვეყნის კრიზისიდან გამოყვანა, თუ შეგიძლიათ, აი რაღაც ფორმულირება რომ მომწ. ეს ძალიან ისეთი კითხვა, რომელიც მოითხოვს ხანძლივ პასუხს, იმედი ახლა არც გადაცემის დრო ეყოფა ამას. და თქვენ შეგიძლიათ ორ წუთში ჩამოაყალიბოთ, ადამიანებმა ჩამთო თუ არის შესაძლებელი რაღაც ერთგვარად ქრონომეტრაჟი რომ განსაზღვროთ ჩვენი საუბრის და ყოველ ორ წუთში თქვენ შეგეძლებათ რომ მომცეთ მე პასუხი. ადამიანებმა უნდა გაიხსენონ ჩვენ მთელი პარტია, აი აქ წარმოდგენილი ხელმძღვანელი ბირთვი და გარეთ ყოფი კიდევ ასეულად ათასი ადამიანი. როგორ იბრძოდა იმისათვის, რომ ონკო დაავადებები დაფინანსებული იყო სახელმწიფოდან და 97 წელს ჩვენ ამას მივაღწიეთ, მერე როგორ მივაღწიეთ უფასო საშუალო განათლებას, როგორ მივაღწიეთ საბავშვო ბაღების დატოვებას, დაკანონებას, როგორ მივაღწიეთ საავადმყოფოების და სკოლების არ გაყიდვას, როგორ მივაღწიეთ დენის ტარიფის განახევრებას 2002 წელს, როგორ მივაღწიეთ ძველი დავლენებების ჩამოწერას, რომლის შესრულება ეხლა დაიწყო სააკაშვილმა და ამაზე სასამართლოს გადაწყვეტილება კაიხანი. ადამიანები შეხედავენ იმას, როგორ არ გადავიხარეთ ჩვენ და არ გვიკოტრიალია არც შევარდნაძესთან, არც სააკაშვილთან, არც განანაშაულებდეთ ჯერ ხო არ ჩაგეჭებით მერე და დანაშაულება ერთია და ფაქტი მეორეა. არავისთან, არავისთან არ წავსულვართ გარიგებაზე, რომ რამენაირად მანდატები მიგვეღო პარლამენტში, შევსულიყავით იქ და მე დაგვეშალა პარტია გვეღალატა პრინციპებისთვის, შეგვექმნა კიდევ ახალი პარტია ახალი სახელწოდებით. ეს არ მომხდარა, ჩვენ რაც ვართ იგივე ვიყავით. ჩვენ თავი გვაწერული ხალხისთვის და რომ დავიბადოთ 100ჯერ და 1000ჯერ ღმერთმა ქნას იგივეს გავაკეთებთ. პირველ რიგში ეს უნდა გაითვალისწინოს ხალხმა. განვლილი გზა საპრეზიდენტო არჩევნები კი რა თქმა უნდა კანდიდატურა არის ჩემი სახელოვანი პარტიისგან, ჩვენი სახელოვანი პარტიისგან წამოყენებული, მაგრამ საპრეზიდენტო არჩევნები მაინც პიროვნული არჩევანია. პიროვნული არჩევანია. და მეორე, ჩვენ პირველ რიგში გახსნით სამუშაო ადგილებს. გახსნით სამუშაო ადგილებს იმ პოლიტიკით, რომ ინვესტორებს თავს არ დავესხმევით, არ დაუნგრევთ სახლებს, არ გამოასახლებთ ოფისებიდან, შევამცირებთ აი იმ გადასახადს, რაზეც მოგახსენებდით, დამატებული ღირებულების და ბრუნვის გადასახადს, რის გამოც ევროპელი და ამერიკელი ინვესტორები ინდონეზიაში და ჩინეთში კი აღარ გაიქცევიან, აქვე შუა გზაზე გაჩერდებიან. აი იმ წალკოთში მართლა რასაც საქართველო ქვია და რომლის დანგრევა და დაქცევა უნდა ამ ხელისუფლებას, აქ დააბანდებენ თავის ფინანსებს, აქ გახსნიან საწარმოებს, აქ იქნება სამუშაო ადგილები და შემდგომ დატრიალდება ის სახელმწიფო ბიუჯეტში ხალხის ასიკეთოდ არა კორუმპირებული ბურჟუაზიის საბედნიეროდ. დიდი მადლობა. ზუსტად ჩაჯდა ორ წუთში, ძალიან საინტერესო იყო. კარგი, მე მინდა ერთი ასეთი რამ თქვა. ერთხელ ინტერვიუში განაცხადე ინგა, რომ ღლისო შალვა, რადგანო არ მემორჩილება და რეგლამენტს არ ისწავლა. არა, ღლის კი არა, ძნელი რესპონდენტია, თქო გეთახმებ, ძალიან ძნელი სამართალი რესპონდენტია. ეს დამიტომ რაც შეიძლება მოკლედ. მიუხედავად იმისა, რომ თქვა აღიარებულია, რომ მე არ ვაცდი რაღაც საუბარს რესპონდენტებს, მაინც ძალიან ძნელია თქვენი დამორჩილება ხოლმე ხშირ შემთხვევაში. მე თვითონაც ორივე ხშირად ემოციურები ვარ და ეს ორი წესი ვიეჯახებ. კარგია, ემოცია კარგია, მithumetes წინა საარჩევნოთ უხდება გადაცემას. 10 კითხვა, ასეთი რაღაც გვინდა შემოგთავაზოთ ანალიტიკურმა ჯგუფმა Prime Time-მა სპეციალურად დღევანდელი გადაცემისთვის, ვინაიდან მძანდებოდი თქვენ ჩვენი გადაცემის ერთ-ერთი მთავარი სტუმარი, ჩაატარა გამოკითხვა თამნა გორთამაშვილი მოგვაწვდის ინფორმაცია აი ამ ჩატარებული გამოკითხვის შესახებ თამნა საღამომშვიდობის, თუ შეგიძლია რომ ბატონმა შალვამ შენი საშუალებით გაიგოს რა არის ის 10 კითხვა მთავარი, რომელსაც მაყურებელი უსვამს შალვა ნათელაშვილს. მოგესალმებით ბატონ შალვა, ბადამდელ არჩევნებამდე 22 დღე გვაშორებს, თუმცა საზოგადოებაში რჩება ეს კითხვები, რომლებზეც არგუმენტირებულ პასუხს ელოდებიან. Prime Time-ის მიერ ჩატარებული გამოკითხვის შედეგად ჩვენ გავარკვიეთ ის თუ რა აინტერესებს ამ მრჩეველს თითოეული საპრეზიდენტო კანდიდატისგან, მათ შორის თქვენგან. მას ასე დავიწყოთ 10 კითხვა საპრეზიდენტო კანდიდატ შალვა ნათელაშვილს. ერთად წაიკითხავ თუ სათითაო? ერთად ალბათ, ხო? თამა. კითხვა პირველი. რატომ ისმის თქვენს მიმართ მუდმივად ბრალდება ფარული გარიგებების შესახებ? ჯერ ედუარდ შევარდნაძესთან, შემდეგ ედუარდ სააკაშვილთან, სწორედ სააკაშვილთან. ენამ გიყივლათ. ზუსტია. სად იყავით 7 ნოემბრის შემდეგ? რატომ გამოხვედით საერთო სახალხო მოძრაობიდან? შეგეშინდა დამარცხების, როგორც ამას ლევან გაჩეჩილაძე ამბობს, თუ ეს იმ გარიგების ნაწილია, რომელზეც საუბრობენ? სად იყავით ტელეიმედის დარბევის დროს? რას ნიშნავს რუსეთთან თბილი ურთიერთობა? შეძლებ თუ არა კონკურენტის გამარჯვების აღიარებას? გაპრეზიდენტების შემთხვევაში როგორ ითანამშრომლებთ ოპოზიციასთან? რეალურია თუ არა თქვენი დაპირებები? ხომ არ დაივიწყებთ წინასაარჩევნო ამომრჩევლისთვის მიცემულ სიტყვას?
რაგძით აპირებთ ხალხისთვის ანაბრების დაბრუნებას. Და ბოლოს შეკითხვა, ვინ აფინანსებს ლეიბორისტულ პარტიას? ბატონო შალვა, მე მინდა გისურვოთ წარმატებები და გადმოგცეთ ეს 10 კითხვა, რომელზეც აღმრჩეველი ელოდება თქვენგან პასუხს. დიდი მადლობა თამონა, მარს ეს იყო 10 კითხვა, რომელიც გემანდები გადაცემისთვის. მოდით დავიწყოთ, 2-2 წუთი ეს იქნება, თუ ბევრი არ არის, შესაძლებელია ბევრი იყოს. ან მე გავაკონტროლებ რამენაირად. რატომ ისმის თქვენს მიმართ მუდმივი ბრალდება ფარული გარიგებების შესახებ? შეჯერდანდესთან და მერე მიხელ სააკაშვილთან. მე დავაკონკრეტებ აქ რა იგულისხმება და შემდეგ თქვენი პასუხი. როდესაც გამოქვეყნდა ის ცნობილი ჩანაწერები, უეცრად ნუ დაიწყო საუბარი იმაზე, რომ ამ ჩანაწერების შემდეგ შალვა ნათელაშვილი ჯერ გაუჩინარდა, შემდეგ კი ჩვენ მოვისმინეთ განცხადება, რომ გამოვიდა შალვა სარდაფიდან იყაროს კენჭი და შალვა ნათელაშვილმა იყარა კენჭი. ოპოზიციის ერთიანობის მოთხოვნილება ხალხში იყო დამეთანხმე. როდესაც გაირკვა, რომ ოპოზიციას არ ყავდა ერთიანი კანდიდატი, შესაძლებელია სწორედ ამან მოიტანა ეს ვერსია. ხომ არ გაურიგდა ნათელაშვილი სააკაშვილს? ეს ფარული გარიგებების თემა ძალიან სკანდალური მომენტია ჟურნალისტების საქმიანობაში საერთოდ. რა თქმა უნდა, ჩემზე ვერ იტყოდნენ, რომ მე მაქვს ბიზნესი და ჩემს მეგობრებზე, რომ ჩვენ ჩაბუნლი ვართ კორუფციაში, რომ ჩვენ უღალატეთ სიტყვას, პროგრამას, დავიხიეთ ბრძოლაში უკან, დაუშვით ზნეობრივი, პოლიტიკური, მორალური, ეროვნული შეცდომები, დავფინანსდით სოროსებისგან, რუსეთის დაზვერვისგან, სხვა სადაზვერო ცენტრებისგან, წავედით ბინძურ გარიგებებზე შევარდნაძეებთან, სააკაშვილებთან, სხვა პოლიტიკურ წრეებთან, დავიხიეთ ჩვენი სიტყვიდან თუნდაც ერთი ნაბიჯით უკან, ან ჩავიდინეთ რაიმე დაჟჟადი თუ არადაჟჟადი უზნეო ქმედება შესაბამი სიტუაციაში, როცა არაფერი სათქმელი არ არის და არანაირი ბრალდები საფუძველი არ არსებობს, აუცილებლად საჭიროა შეთქმულების თეორიები, რომლისაც მე მოგახსენოთ, რომ საქართველოში არავის არის ჯერა გარდა ამ თეორიათა ავტორებისა, და ამის ავტორები იყვნენ ჯერ შევარდნაძის გუნდი და შემდეგ სააკაშვილი, რომელიც ასევე შევარდნაძის გუნდში იყო და ამაზე სპეციალური პიარები მახსოვს იგივე ამ ჩვენი ტელეკომპანიის მეშვეობით ხშირად გვესმოდა, განსაკუთრებით ვარდების რევოლუციის პერიოდს რა დამავიწყებს, როგორ მიდიოდა ჩემი და საერთოდ ჩემი წინაპრების და ოჯახის ლანძღვა გინება მესიჯებში, გამოსვლებში, რომ უღალატა, რომ არ დაუდგა გვერდში მიხეილ სააკაშვილს, კახეთში ჩავედი, მეკითხებიან რატო არ დაუდექი იმ ბაღს გვერდითა, ქართში ჩავედი, რატო არ დაუდექი მიშას გვერდითა და სხვადასხვა, დასავლეთში ჩავედი, იქაც ჩვენს გემრიელ კილოზე მეკითხებოდნენ და მეუბნებოდნენ, რომ ეს მიშა კი არ არის, ეს ბალღი კი არ არის, ეს ბავშვი კი არ არის, ეს არის იუდა, ეს არის ცხვრის ქურქში გახოვული მგელი, რომელიც ამ ქურქს მოიხსნის და შექმნება ხახად აღრეჭილი მტაცებელი და დღეს ხალხი დარწმუნდა ამ ჭეშმარიტებაში, როცა ქიმიური ომი გამოგვიცხადა ყველაფერთან ერთად და ამჯერად მან ისევ მოისხა ცხვრის ქურქი, ისევ დაჯდა იმ პერსონალურ ვეთფრენზე, გვერდში ამოიყენა სნაიპერები და იუდას ღიმილით, სატანას ღიმილით ხვდება მოსახლეობას, რათა 5 იანვრის შემდეგ ყველას ანგარიში გაგვისოროს, მაგრამ ისი დრო დამთავრებულია, ისტორიის საათმა ჩამოკრა და ხალხი ამას არ დაუშვებს. ანუ ჩაეტია ბატონი შალვა ზუსტად 2 წუთში. ვიდრე მე შემდეგ შეკითხვას დაგისვათ, ქალბატონ ბელას მინდა დაუსვა ყველა ასეთი შეკითხვა. მე წავიკითხე თქვენი ერთ-ერთი ინტერვიუ ქალბატონ ბელას, სადაც თქვენ ამბობდით, რომ ძალიან დაგწყდათ გული, როდესაც ერთიანმა ოპოზიციურმა საბჭომ არ დაასახელა პრეზიდენტობის საკუთარ კანდიდატად შალვა ნათელაშვილი. თქვენი მოსაზრება ძალიან უგავი პოლიტიკოსებს მეუღლესინა. არა, მე აშკარად ვაწყობ, რომ ძალიან პოლიტიზირებული არის თქვენი მეუღლე. შეუძლებელია შალვა ნათელაშვილის ცოლი რომ არ იყოს პოლიტიკაში ესე ღრმა ჩართული. ქალბატონო ბელა, რა სიტყვით თქვენი აზრით უნდა დაესახელებინა თუ არა ერთიან საბჭოს ოპოზიციისა შალვა ნათელაშვილი და რატომ გონიათ, რომ ეს ასე უნდა ყოფილიყო? მე მაინც მგონია, რომ იმ პერიოდში, როდესაც ფაქტობრივად დევნა იყო გამოცხადებული თელ ჩვენ ოჯახზე, რა ნიშნავს ეს დევნა იქნებ განგვიმარტოთ? ამაზეც წერდით თქვენ და რა დევნაზე საუბრო? ეს ალბათ იყო ძალიან დიდი სირცხვილი, მინდა გითხრათ, როდესაც ჩემი ვარასრულწლოვანი ბავშვი და ჩემი ოჯახი აღმოჩნდა ასეთი მორალური ტერორის ქვეშ, როდესაც ბავშვები ტელევიზიით ხედავდნენ თურმე როგორი აგენტი ყავთ საკუთარი მამა და როდესაც იმედში შევიდა სპეცნაზი, ჩვენ მაშინ მივხვდით, რომ მოვიდა დრო, რომ ჩვენ წავიდეთ სახლიდან, იმიტომ რომ მე არ მინდოდა, რომ მე ყოფილიყავი მოწმე იმ შიშის, რაც შეიძლება და
ბავშვებს განეცადა და მიეღოთ სულიერი ტრამვა. დარეჯან, თუ შეიძლება საინამ დაასრულებ, მე მინდა დარეჯანს დაუსვა შეკითხვა. შიშის განცდა ქონდა იმ დღეებში, თუნდაც იმ 7 ნოემბერს, თუნდაც მაშინ როცა ანუ ხურე მამის სატელეფონო საუბრები როცა გამოქვეყნდა. აი შენი დამოკიდებულება როგორც შვილის, როგორი იყო? უყურე და არ შემშინებია, რადგან არ შემშინებიაო თქვენ. Upro magaria etqoba tkveni shveli. Me dame mzgavsnen, me. Ki, ki, gismet. Radgan itsodi ro, nu, ratsats Mikhail Saakashvili akoqneda sa televiziashi, es qolaperi sitsrue iqo, radgan amchem ars sarqapela vinves agenti da is qolts simotsle samobda. Didi madloba. Kabatonobela dasule da meqo baton shalvas dausov shekitvas. Raton fikrobdit rom tkveni meugle unda daesakhelebina opozitsias tavis ertian kandidata. ჩემი ფიქრები ზოგადად არ არის მნიშვნელოვანი. აქ მნიშვნელოვანი იყო უბრალოდ ის ფაქტი, რომ კაცი იყო დევნილი და ის არ იმყოფებოდა თბილისში, ის არ იმყოფებოდა ოპოზიციური გაერთიანების იმ სხდომაზე, სადაც ზოგადად კენჭი უნდა ეყარათ, ასე ვთქვათ, კანდიდატურისთვის. და უბრალოდ მე მოველოდი, რომ ოპოზიცია, რომელიც 9 პარტიისგან შედგებოდა, დაასახლებდა უბრალოდ რომელიმე პარტიის თავმჯდომარეს, ან ზოგადად პარტიის წევრს. და მეგონა ძალიან გამიკვირდა, უბრალოდ აპოლიტიკური პიროვნება რო იქნა დასახელებული. ხო, ეს იყო რომ აპოლიტიკური, აჰა. ამიტომ მე არ ველოდი ამას. დიდი მადლობა. ჩემი სურვილი იყო, რა თქმა უნდა, რომ შევდო. რატომ გინდათ რომ გახდეთ პირველი ლედი? ჩემი სურვილები, როგორ გითხრათ, მე კი არ მინდა, მე მგონი ქვეყანას ჭირდება ეროვნული ადამიანი, რომელიც დადებს საკმაოდ სერიოზულ სოციალურ ეროვნულ პროგრამას, რომელიც წინ დახვდება ჩემს ქვეყანას და ჩემს დიდი მადლობა. ბატონო შავა, მე მინდა ისევ გადავიდე შეკითხვაზე. ძალიან საინტერესოა, ხო, თქვენი მეუღლის. სად იყავით 7 ნოემბრის შემდეგ? სად იყავით 7 ნოემბრის შემდეგ? ესას თუ საკითხავი გახდებოდა, მე ნამდვილად ვერ წარმოვიდგენდი, ინგა. არ ვიცი, ეს არის გამოკითხული. 7 ნოემბრის შემდეგ დილით განვიცადეთ პირველი დარბევა. ქიმიური იარაღის გამოყენება მასობრივად. მე ხალხთან ერთად გავიარე თავრობის სახლიდან კოლმორნობის მოედნამდე და შემდეგ რიყემდე ეს გზა. რიყეზეც იგივე განვიცადეთ. დაბრუნდი პარტიის ოფისში, მითხრეს რომ ტელეკომპანია იმედია მოსული და აპირებენ ჩართვას პირდაპირ ეთერში. დაბლა მოიტანეს ჩასართავი აპარატურა. ვემზადებოდი უკვე ეთერში გამოსასვლელად, რა დროსაც სპეცნაზი თუ სპეცრაზმი შევარდა ტელეკომპანიის შენობაში და იმავდროულად შემოვიდა ჩემი დაცვის თანამშრომლები, რომლებიც სხვადასხვა პარტიული აქტივისტებია და უიარაღო დაცვა, ასე რომ ვთქვათ, და განმიცხადეს, რომ ჩვენ ვარაუდობთ, ჩვენ შეგვატყობიეს და ჩვენ პატრიოტები ხელისუფლებაში ეგრე არ არის, ეხლა იგივე ძალოვან სტრუქტურებში, რომ მოხდება ადგილზე ლიკვიდაცია დაკავების დროს, ხოლო გვამები დაიდება ცხინვალის გზაზე იმ ვერსიის გასამაგრებლად, რომ მე გავრბოდი რუსეთში, როგორც რუსეთის აგენტი. მე რა თქმა უნდა ამაზე ძალიან გულიანად გავიცინე, ვერ წარმოვიდგენდი ასეთ სიტუაციას, მაგრამ მე შემოვიდნენ პარტიის ხელმძღვანელები და გვითხრეს, რომ გთხოვთ დატოვოთ ოფისი, რადგან ჩვენც შენს გამო ვერ მივდივართ. ამიტომ ნუ დაგვაყენებ რისკის ქვეშ. და დატოვეთ ოფისი. Ну ფაქტურად გამიტანეს. ალბათ გახსოვთო ლენინიო გადასახლებაშიო, ბატონი შავა წერდა, წავიკითხე მისი ერთ-ერთი ინტერვიუ. ლენინზე უარეს დღეში ვიყავი გადასახლებაში. Ну ლენინი რაზლვის ტბაზე იყო. Рауცნაური შედარებებია თან იმ ფონზე იმ ჩანაწერებს რო გიქვეყნებენ რა სიტუაციაში კი ჩანაწერები სულ მესმოდა, როგორ შევხვდი ოფიციალურად რუსეთის დიპლომატებს, ოფიციალურად როგორ დახვდა პროტოკოლი, როგორ მოვიდა მათი მანქანა დიპლომატიური პარტიის ოფისთან დღისით მზისით, როგორ მივიდა ჩემი მანქანა რუსეთის საელჩოსთან 2 წლის წინანდელიდან, მეც რო აღარ მახსოვდა, როგორ დავემშვიდობე რუს დიპლომატს, რომელიც მიდიოდა, ეს ყველაფერი ჩაითვალა ჯაშუშობად, სახელმწიფო გაატრელებად, მაგრამ მე ჯერ კიდევ არ ვიცოდი ამას რა შედეგი მოყვებოდა. უბრალოდ წავედი სხვაგან, ოჯახი წავიდა, დიდი მადლობა კახეთს, კახეთში იმყოფებოდნენ პოლიტიკურ ემიგრაციაში ბავშვები და ბელა. მე ავაკითხე ჩემს სამშობლოს. აჰა. ტაში. ბაზალეძე იყო, ბაზალეძე. არა, ბაზალეძე არა, ნუ ტაში, ფისკე წავედი. და ღამის 3 საათზე დაიწყო შტურმი თქვენზე, პარტიის ოფისზე. 300 კაცი, როგორც მეზობლები გადმოგცემენ და ოფისის დაცვა, 250 300 კაცი თბილისში აქ ბინაში და ამდენივე რაოდენობა ბაზალეძე მამაპაპის ფუძეზე. შემომტროული კაბინეტის კარი და საოცარი რა არის, შემოდიან აგენტის ბინაში და კაბინეტში და არც ერთ ქაღალს არ იღებენ, რომ აბა რა მივწერე მე იმ მტერ სახელმწიფოს, ან იქნებ იმ დღეს დიდი ფული მოვიდა, ხო უნდა დალუქო ეს დოკუმენტები, არა ინტერესებდათ არანაირი დოკუმენტი, ადგილზე ლიკვიდაცია იყო განსაზღვრული. მეორე დღეს ტელევიზიით უკვე ვიგებ
იმას რომ მე წავმიყენეს 20-ლიანი მუხლები, რომ წარმედგინა ბრალდება და მესამე დღეს იყო რომ სწორედ მივწერე ხელნაწერი, ახლა იქ სად დავბეჭდავდი. ბატონ ტეპც ამერიკის შეერთებული შტატების ელჩს სიტუაციის შესახებ უთხარი რომ არსად არ გავქცეულ ვარ, ცოცხალი ვარ და მიდის ტერორიზმი და დევნა და მოითხოვ ამერიკის შეერთებული შტატებისგან პოლიტიკურ თავშესაფარს ან პოლიტიკურ დაცვას. ასევე პარტიის საერთაშორისო მდივანმა ქალბატონ ნესტან კირთაძემ პარტიის ხელმძღვანელებმა აცნობეს მდგომარეობა ნიქსონ ცენტრს ვაშინგტონში. ანუ ვაშინგტონი დაგეხმარათ პრობლემის მოგვარებაში. ბატონ საიმს, რის შემდეგაც სააკაშვილმა მიიღო ის დოზა, რაც უნდა მიეღო დასავლეთიდან და მე იყო რომ აკნავდა სატელევიზიო გამოსვლაში და ბძანა რომ სარდაფიდან. არა, ასეთ ადამიანს ეხლა აქ ცოლშვილია და აქტივია და ამიტომ თავს ვიკოებ რადიკალიზმისაგან. და ბევრი მაყურებელი უამრავ. და დიდი ბევრი მაყურებელი, რა თქმა უნდა, მაგრამ ეს კაცი აქამდე უნდა ციხე შეჯდეს ეხლა, მაგრამ ბოა ეგ დროც არ არის პრობლემა და აი ამის შემდეგ მოხდა და შევძელი რომ გამოსულიყავი და მეყარა კენჭი. მას შემდეგ რაც ვაშინგტონმა თქვა თავისი სიტყვა. რატომ გამოხდით საერთო სახალხო მოძრაობიდან? რატომ გამოხდით საერთო სახალხო მოძრაობიდან? შეგეშინდა დამარცხების, როგორც ამას ლევან გაჩეჩილაძე ამბობს, თუ ეს იმ გარიგების ნაწილია, რომელზეც საუბრობენ? სწორედ ამაშია საქმე, მე მინდა პატივისცემა. რომ სააკაშვილმა უთხრაო თითქოს ნათელაშვილს კულუარებში ასეთი რამ არის ნათქვამი, რომ ეხა შენ იყარე. კენჭი იყარე და სარდაფში რო ვიჯექი გამოვიდა და ჩამჩურჩულა ყოფილი. აუცილებლად. მე მინდა პატივისცემა დავადასტურო მთელი ოპოზიციური ძალების პრეზიდენტობის კანდიდატების მიმართ გარდა მიხეილ სააკაშვილისა, ისინი ჩემზე ღირსეულებია, ამაზე არ ვდაობ, მაგრამ მინდა განვაცხადო იმ განცვიფრების თაობაზე, რაც დამეუფლა საპრეზიდენტო საკითხის გადაწყვეტასთან დაკავშირებით ოპოზიციურ ეროვნულ საბჭოში. ჯერ არ გამოსულ ვარ იატაკოშეთიდან, არ არის გარკვეული ვარ ცოცხალი თუ არა, არ არის გარკვეული 20 წელს მომიჯიან თუ 30, თუმცა რო წარმოვიდგინე 20 წელი ხასიათი გამემფუჭი და ვიფიქრე 70 წლის გამოვალ და ნუ რაღაზე გამოდგები ახლა მე. მაგრამ მე გამახსენდა რომ რეიგანი 79 წლის არჩიეს პრეზიდენტად და დამშვიდი ცოტა. კაცი ხო რაღაცას თვით დამშვიდობას ეწევა ყოველთვის. აი ისე რომ ჩემთან არ შეუთანხმებიათ არაფერი, ჩემს გამოსვლამდე, ჩემი საკითხის გადაწყვეტამდე, პატივცემულმა კოლეგებმა და მეგობრებმა მიიღეს ასეთი გადაწყვეტილება, მე ამ გადაწყვეტილებას ვცემ პატივს. თუმცა მე მათ ადგილზე დავიცდიდი, სიტუაციას გავარკვევდი და შემდეგ გადავწყვიტავდი, მაგრამ იყო ფორს მაჟორული ვითარება, მე ამეთქვსნი ამას, იყო საგანგებო მდგომარეობა და ალბათ იჩქარეს. ეს არ არის პრობლემა. თავარია სააკაშვილმა არ მიიღოს ხმები და მოიცილოთ აი ეს ტერორიზმი და ეს დიქტატურა ქვეყანაში და ეს ასე მოხდება ხუთი ამბავს. მე მაინტერესებს ერთი დეტალი. ტაშის შემდეგ თქვა ვარ შეკითხვას, ანაბრების დაბრუნება და კიდევ ერთი. როდესაც თქვენ საუბრობ დენის და გაზის გადასახადის, კი ბატონო, ამაზეც მიყვებით, მაგრამ დენის და გაზის გადასახადის განახევრებაზე. დღეს გავრცელდა ასეთი ინფორმაცია, რომ ოპოზიციის საპრეზიდენტო კანდიდატმა ასევე ერთ-ერთმა ბატონმა ბადრი პატარკაშვილმა თითქოს მიიღო ესეთი გადაწყვეტილება, რომ დაახლოებით თქვენი მსგავსი შინაარსის განცხადებით აპირებს გამოსვლას, რომ ორი წლის განმავლობაში ასევე იგი გამოყოფს მილიარდზე იყო საუბარი თუ მილიარდებზე, რომ დაფაროს ყველა ეს გადასახადი. ანუ რას ნიშნავს ამ შემთხვევაში ეს ყველაფერი შალვა ნათელაშვილისთვის? ხომ არ კარგავს თქვენი სიტყვა ფასს ამ შემთხვევაში, თუ კი პატარკაშვილიც იგი განცხადებით გამოდის? თუ ამ წინადადებას გამოუჩნდა მხარდამჭერები და განსაკუთრებით ისეთი მსხვილი ბიზნესმენისგან, როგორიც ბატონი ბადრი გახლავთ, ეს ნიშნავს, რომ პროგრამამ დაიწყო მუშაობა. ჩემი მიზანია რომ ამ წინადადებას გამოუჩნდეს ბევრი მხარდამჭერი და რომელმა პრეზიდენტმაც უნდა იმან გააკეთოს ეს, ოღონდ ხალხს ეშველოს და ოღონდ ხალხს უკანასკნელი ლუკმაპურის ფული არ წაართვან იმისათვის, რომ დენს გაუთიშავენ, რომ გაზ გამოუთიშავენ, დატოვებენ სიცივეში და სიბნელეში, აი ეს საფრთხე მოიხსნას და ჩემი თავი ჯანდაბას. და ექსპერტები ამბობენ, რომ ეს არის არარეალური, რომ ადამიანს თქვა იგივე შალვა ნათელაშვილი ან სხვები შეპირდნენ აი ამ გადასახადის დაფარვას. ანუ ჩემს ნაცვლად გადაიხადოს ვიღაცამ, აი როგორც თქვენ ბძანეთ, ნებისმიერმა იმ ხელისუფლების ან სხვა ბიზნეს წრეების წარმომადგენელმა, ვინც ახლა თქვენ ჩამოთვალეთ. მე ვიმეორებ, რომ ეს გადახდა იქნება საგადასახადო შეღავათების ფონზე და რასაც გადაიხდის ის ბიზნესმენი, შეიძლება იმაზე მეტი მოგება დარჩეს იმ საგადასახადო განაკვეთის დაწევის შედეგად. გასაგებია. რა გზით აპირებს შალვა ნათელაშვილი ხალხისთვის ანაბრების დაბრუნებას? ანაბრები, ეს არის ძალიან სერიოზული თემა ქართული წინასაარჩევნო პოლიტიკისთვის. ყველა წეღან გიორგი გუგავამ შეახსენა ხელისუფლების წარმომადგენლებს, თქვენი გუნდიცო ამ დაპირებას იძლეოდა ანაბრების თაობაზეო. მითხარით კონკრეტულად, ასევე გაძლევთ ორ წუთს, როგორ აპირებს შალვა ნათელაშვილი დააბრუნოს ანაბრები?
ყველა სახსოვს ფართოდ გაცინებული მიხეილ სააკაშვილი პლაკატზე წარწერით დავებრუნოთ ანაბრები. ასე რომ ჩემი გუნდის წევრებმა სავსებით სამართლიანად შეახსენეს მისი გუნდის წევრებს აი ამ დაპირების შეუსრულებლობა და ძიმე შედეგები აქედან გამომდინარე. ჩვენ გვაქვს კანონპროექტი, რომლის პრეზენტაცია უკვე გაკეთდა, რომელსაც გადახედეს ექსპერტებმა და რომელიც არის შესრულებადი. იგი ითვალისწინებს ანაბრების გადაანგარიშება სამართლიან კურსზე და არა კუპონებზე, რამდენი დოლარიც იყო მაშინ მანეთი, აიმდენი ლარის დაბრუნებას უკან და ამ დაბრუნების დაწყებას ყველაზე ასაკიანი ადამიანებიდან. Პირველ ეტაპზე ჩვენი ხელით ოჯახებში მიუტანთ მიანაბრებს, რომელთა ასაკია 80-დან 100 წლამდე. Მე გავყვებით 70-დან 80-მდე, 60-დან 70-მდე, 50-დან 60-მდე და ქვევით და შემდგომ გადავალთ მათ მემკვიდრეებზე, რომლებმაც აი ეს წიგნაკები მიიღეს შემსალარუების და მეტი არაფერი არ მიუღიათ. მე არ დამავიწყდება, დეიდა, ჩემი დეიდა მუშაობდა დამლაგებლად ფასანაურის უნივერმაღში. Rahat 80 მაინეთი იყო მაშინ ხელფასი, თუმცა ინფული შეიძლება ბევრი ამის ყიდვა, ვიდრე ახლანდელი 80 ლარი და იყო გაუთხოვარი უშვილო და მეუბნებოდა რომ ჩემი შენი დასამარხი როგორ გავხდეო შვილო, აი ჩემი დასამარხი ფული 7000 მაინეთი შეგროვილი მაქვს უკვე. Როცა ის გარდაიცვალა, ეს 7000 მაინეთი იყო 7 კუპონი უკვე. Da ასეულობით 1000 ჩვენი წინაპარი, ჩვენი ბებია, დეიდა, მამიდა, papa, ბაბუა წავიდა აი ასეთი დაუბრუნებელი ანაბრებით იმ ქვეყანაში გაიყოლა ეს დარდი და ჩვენ ამ დარდს მათ არ დაუტოვებთ. ამ დარდს გავასწორებთ, ამ ანაბრებს ხალხს დაუბრუნებთ, ამის საშუალება არის. დიდი მადლობა, თუმცა ბატონო შავა, ეს რეალურია თქვენ რასაც ამბობთ? რა თქმა უნდა, რეალურია. ჩვენ დაანგარიშებული გვაქვს აი პირველ ეტაპზე 80-დან 100 წლამდე ადამიანებს რომ დაუბრუნოთ ანაბრები, დაანგარიშებულია უნდა 120 მილიონი ლარი. ის ვინც სახეზია კიდე ღმერთმა კარგად ამყოფოთ, 120 მილიონი ლარი უნდა და იმ ფონზე, როდესაც აგერ ბატონმა გაგა მოგახსენათ, ხელისუფლება მარტო მივლინებებზე ერთ კვირაში ხარჯავს 13 მილიონს. დასაკეთებენ 13 მილიონს. დადიან, აგერ ეს ბატონები აქ რო ყავდათ, დაგზანდებიან მთელ მსოფლიოს ვასკო და გამასავითა და კოლუმბიით უვლიან, თანაც მოგზაურობენ. ისინი ამბობენ, რომ ეს არასერიოზულიაო, ხელისუფლება. რა არასერიოზულია, ამოუწიოთ ამათი ბილეთის ქვითრები, ასლები ავიაკომპანიებიდან და თქვენ ახალთ რო მათი დიდი უმრავლესობა არ კადრულობს სპეციალურ ეკონომიკლასში დაჯდომას, უკანა რიგებში იღებენ ბიზნეს კლას, რომელიც ღირს 10-ჯერ მეტი ვიდრე ეკონომიკლასი, თითქოს ის წინა ნაწილი უფრო ადრე ჩაფრინდება ვიდრე უკანა ნაწილი. კარგი. აი, ფსიქოლოგიის თავრობა ხო სააკაშვილის მეთაურობით, რომელმაც ასევე იყიდა 50 მილიონ დოლარად ღირებული თვითფრინავი ჩელენჯერი ჩვენი ბიუჯეტიდან, ჩვენი ანაბრებიდან. ეს იმ დროს, როდესაც მეგობრებო მიაქციეთ ყურადღება, დიდი ბრიტანეთის პრემიერ მინისტრი ბატონი გორდონ ბრაუნი დადის ვიზიტებში ჩაულებრივი სარეზო თვითფრინავით. ერთი კითხვა კიდევ და შემდეგ მე გადავალ უკვე დარბასთან. დათო ტყეშელაშვილის კითხვა და თქვენ რაღაცაზე რაზეც ქსურთ გაცემა პასუხის ბოლოს ერთად გაგვეცით. დათო ტყეშელაშვილის კითხე წეღან ჯანდაც მინისტრო, აი რა შეკითხვას დამიტოვებთ ხო შალვა ნათელაშვილთან გადასასვლელად? მან თქვა რომ აი როდესაც არის დაპირება, ყველაფერი უფასო, უფასო, უფასო. Რა არის ეს? ახლა მე არ ვინდა ბატონ დავითთან შევიდე პოლემიკაში, მე პოლემიკაში შევალ მის უფროსთან ბატონ მიხეილ სააკაშვილთან, როცა აი აქ მობძანდება და აი აქ დადგება, ან აქ დადგება. გვაქვს იმედი რომ იგი მოვა გადაცემაში და უფასო ხალხისთვის, მაგრამ ფასიანი ბიუჯეტისთვის და ეს ბიუჯეტი დგება სწორედ ჩვენგან წართმეული ფულებით, ჩვენგან აკრეფილი გადასახადებით. ის არის ჩვენი ფული და ამიტომ იმ ბიუჯეტმა, იმ მსხვილმა ბიზნესმა, ვინც საგვარტო ეროვნული სიმდიდრე უნდა კეთილინებოს და დაფაროს ეს გადასახადები. ჩვენთვის უფასო, მათთვის ფასიანი. დიდი მადლობა ბექა. თუ შეიძლება ბექა ნათელაშვილს მინდა დაუსვა ესეთ შეკითხვა, როცა мама ესე ემოციურად გამოდის ხოლმე ტელევიზორში, ამ დროს შენ ნერვიულობ ხოლმე თუ აი როგორ უყურებ ტელევიზორში? ეხა აქ რო არიჯდე და უსმენდე мамას, ან ეხლა ზიხარ პირდაპირ, აი როგორია შენ დამოკიდებულება ემოციებზე? ეს კითხვა ცოტათი მეორეჯერ მოგივიდათ, ადრესეს შემეკითხეთ. მართლა? აი როგორ ახსოვთ თქვენი ნამდვილი ნათელაშვილია, მე შემილია ეხა გულწრფელად დავსვა. ადრე მე მყავდა ბექა ესეთ გადაცემაში ტელეკომპანია იმედში და ალბათ იქ დავსვი ეს შეკითხვა. ესე თქვენი ფანია ბექა, თქვენი ფანია როცა. ძალიან დიდი მადლობა ბექას, ქალბატონმა ელომაც წეღა შემახსენა, ასევე ერთი დღეს მე თუ კიდევ დიდი ხანი გავაგზელე ეს გადაცემა, შეიძლება ისეთი რაღაცები გამახსენონ რაც მართლა აღარ მახსოვდა. ბექა, ნუ ახლა სახში როცა ვარ და ტელევიზორით უყურებ, მაშინ არ ნერვიულობ ესე ძალიან, ახლა უფრო ნერვიულობ. რატო? რა ვიცი, ეს ბუნებრივია. როდესაც მამას
ვერაფერ ხედავ. და რა ვიცი. შეიძლება გინდება ხოლმე მიშა. აი როცა მასზე ამბობენ ცუც, აი რაღაცა წეღან დარეჯანსაც კითხე, აი ისმენ ტელევიზორში რაღაც ჩანაწერები გამოქვეყნდა, რაღაც აკრიტიკებენ, იძახიან რომ არის აგენტი, ვთქვათ, ცუდი, რაღაც შეფასებები არის გადატრიალების მომწყობი და გადატრიალების მომწყობი და ასე შემდეგ. აი ამ დროს რას ფიქრობ ხოლმე შენი? რა თქმა უნდა, ეს ყველაფერი სისულელია სააკაშვილმა მოიფიქრა და ლეიბორისტული სუგამი პოლიტიკოსებს ორი შვილი ინგარა. ლეიბორისტული ოჯახი აქვს შალვა ნათელაშვილის ჭეშმარიტად. ერთი კითხვა მინდა დაგისვათ. შალვა ნათელაშვილის მეგობრები იმყოფებიან თუ არა ამ დარბაზში, ისეთი ადამიანები, ვისაც შეუძლიათ გვითხრან რაიმე საინტერესო ისტორია, ისეთი მეგობრული, არა პოლიტიკური, არა პარტიული ლეიბორისტების ლიდერის შესახებ. მაგისტანებს ბევრს მოგიყვებიან. კი ბატონო, ერთი ძალიან საინტერესო ისტორია, არავის არ გაქვს სურვილი. ქალბატონო ბელა, მაშინ თქვენ მოგვიყევით რაიმე ისტორია, რომელიც თქვენ ყოველთვის გემახსოვრებათ, როდესაც აი დაგისვავენ კითხვას, რომ გაიხსენეთ რამე შალვასთან დაკავშირებით, თქვენი ისტორია და შემდეგ ბოლო შეკითხვას დაუსვამ მე დღევანდელი გადაცემის სტუმარს. 15 წლის განმავლობაში ბევრი რამის გახსენება შეიძლება, რა თქმა უნდა, მაგრამ ამ ზაფხულს ამსტერდამში ვიყავით. და ძლივს წავიყვანე, წავიყვანე მაღაზიაში, ბოლო დღე იყო და მინდოდა რამე შეეძინა, როგორ წესი ამას თბილისში არაკეთებს და ვიფიქე თავის გემოვნებით რამე შეარჩევს მეთქი და ესე იგი დავიყოლიე რომ საყიდლებზე გამომყოლოდა, მაგრამ მითხა გეხვეწები, შენ შედი, მე გარე დაგელოდებიო. რო გამოვედი, სად არის? არ ვეძებ და აღარ არის და ახლა მეთქის ესე იგი და შორი ახლოს უფრო სწორედ მესმის ვიღაცი საპროტესტო აქცია ეწყობა და დიდი ტრანსპარანტები ამსტერდამის საპროტესტო აქციაში ვიფიქრე, აქაც თუ ლეიბორისტები არიან, იმიტომ რომ ახლა სტრასბურგში ვიყავი, ქვეყანა იქცეოდა, ზოგადად ათენშიც ქვეყანა იქცევა, იქ გერმანიაში ხალხი უკვე ჯანყია და ბუნტია და მეთქე ახლა ამსტერდამშიც თუ ქართველები ჩხუბობენ და გავიხედე, ნუ ამსტერდამის მოსახლეობა რაღაცას აპროტესტებდა და სხვა შორის ჰოლანდიის ლეიბორისტული პარტიის მიტინგი იყო იქ. მიტინგი იყო და გავიხედე ნათელაშვილი რა ლეიბორისტი იქნებოდა, იქ რო არ აღმომეჩინა, მივედი სახე დაბადრული, ესე იგი დგას საკმაოდ ამაყი, რომ ხარში უდგას ჰოლანდიელ ღარიბებს, ანუ ჰოლანდიის მოსახლეობას. ძალიან საინტერესო, აი ასეთი არის ლეიბორისტების ლიდერი და მე მინდა ბოლო შეკითხვა ამ ათი კითხვიდან, ბატონო შალვა, გაპრეზიდენტების შემთხვევაში როგორ ითანამშრომლებთო თქვენს ოპონენტებთან? ეს არის საინტერესო, მიპასუხეთ და სულ ბოლოში. იგივე მიხეილ სააკაშვილთან, იგივე დღევანდელი ხელისუფლების გუნდთან, აი იმ სახელებთან და გვარებთან, ვინც ჩამოთვალა. მე მინდა მთელი პასუხისგებლობით მოგახსენოთ, რომ ჩვენ არ ვაპირებთ რეპრესიების დაწყებას, სახელმწიფო აპარატის გაწმენდას, ხალხის უმუშევრად დატოვებას, ოჯახების გამწარებას. შეიცვლება ხელისუფლების ზედა ეშელონში 20-25 კაცი, რომლებმაც დაღუპეს ქვეყანა, წაიღეს ჩვენი სიმდიდრე და მე მათთან არ ვაპირებ არანაირ ოპონირებას, მათთან ოპონირება გააკეთოს კანონმა თავისუფალი სასამართლოს მეშვეობით, რომელიც არ დაემორჩილება არჩევნების გადაწყვეტილებას, არც სხვა არავის მითითებებს კანონის, მორალის და ზნეობის გარდა. ძალიან დიდი მადლობა და სულ ბოლო შეკითხვა. იმ შემთხვევაში, თუ კი 5 იანვრის საპრეზიდენტო არჩევნების შედეგად გამარჯვებული აღმოჩნდება მიხეილ სააკაშვილი, აღიარებს თუ არა ლეიბორისტების ლიდერი მის გამარჯვებას? დღევანდელი მონაცემებით მიხეილ სააკაშვილის გამარჯობა ისევე წარმოუდგენელია 5 იანვარს, როგორც შეუძლებელია წარმოვიდგინოთ ჩემი გაფრენა ამ წუთში ანდრომედას გალაქტიკაში. და მაინც ამდენად, რა თქმა უნდა, ჩვენ არც ერთ შემთხვევაში მიხეილ სააკაშვილის გაპრეზიდენტებას აი იმ მდგომარეობით, როდესაც მთლიანად დაკარგა მხარდამჭერი და თქვენ მხარდამჭერები ნუ გონიათ ავტობუსები და ძალით მიყვანილი საბიუჯეტო მუშაკები, სკოლებიდან გამოყვანილი აციებული, მისგან დამშეებული ბავშვები, რომლებსაც უკავიათ 5 ნომერი და იქნებენ ხელს, რომ როგორმე გახურდნენ ამ სიცივეში, ნუ გონიათ ესენი მხარდამჭერები, ნუ გონიათ ეს მისი რეიტინგი, მე მას ვაფრთხილებ, რომ თავი დაანებოს გაყალბებაზე ფიქს, იფიქროს პირველ რიგში ჩემთან დებატებზე,
როდესაც აგებს ჩემთან დებატებს და აუცილებლად წააგებს ის BCG მიხეილ სააკაშვილის ლევან გაჩეჩილაძის ბადრი პატარკაშვილის გამხედის ნათელაშვილის მაისაშვილის და სხვათა რეიტინგები ამ რეიტინგებით 36.7% სააკაშვილის 9.7 პრეზიდენტობის კანდიდატების რეიტინგი ერთი 64% და ერთი ეს არის მეგობრებო ის BCG რომლის ხემძღვანელი გახლავთ ცესკოს თავმჯდომარის ბატონ თარხნიშვილის უმშვენიერესი ქალბატონი მეუღლე როგორც ჩანს არა თანამშრომელი არა ეს მათი დაფუძნებულია გრანტებს იღებენ ისინი და გამოდის რა მეუღლე აკეთებს სოლი აკეთებს ხალხ სოციოლოგიურ გამოკვლევას რომ მოსახლეობის ყური მიაჩვიოს რომ სააკაშვილს აქვს 64% და ქმარი ამზადებს არჩევნების გაღალბებას იმისათვის რომ ეს 64% 5 იანვარს გააფორმოს როგორც დამდგარი შედეგი რის გამოც ისინი მიიღებენ იმას რისიც ძალიან ეშინიათ და დღეს იყო ეს რეიტინგი და აღიარებ თუ არა 5 იანვარს თუ კი პრეზიდენტად კლავ სააკაშვილს დაასახელებენ ამ შედეგით თუ იქნება გაღალბება თუ იქნება ესეთი ყალბი რეიტინგები თუ იქნება ძალადობა მოსახლეობის მოსყიდვა ყუთებში ბიულეტინების გამოცვლა გარდაცვლილი ადამიანების ბიულეტინთან ჩაყრა ყუთებში უცხოეთში გაქცეული მილიონზე მეტი ადამიანის საარჩევნო ხმის გამოყენება თუ ეს იქნება რა თქმა უნდა არც ერთ შემთხვევაში ამას არ ვაღიარებთ არამარტო ჩვენ არამედ ქართველი ხალხი და არც უცხოეთი არც ამერიკა არც ევროპა დღეს იყო ჩვენთან სტუმრად ევროსაბჭოს ელჩი ბატონი გაორი გაბატონი ნესტანი ბატონი გაგა ბატონი სოსო ესებოდნენ ყველა და იქ ჩვენ გამოთქვით გაოცება რომ 1.2 მილიონი ამომრჩეველი დაემატა იმას რაც იყო 2004 წლის საპარლამენტო არჩევნებზე რომელიც ჩაითვალა დემოკრატიის მიღწევად აღმოსავლეთ ევროპაში და ბოლოს მკითხავ კაცმო რომ ვერ გავიგეთო რამდენი ამომრჩეველი ხართ თუ ბოლოს და ბოლოსო მე ვუთხარი კაცობრიობას ორი რამ აქვს საპრობლემო და გადაუწყვეტელი პირველი არსებობს თუ არა ცივილიზაციები კოსმოსში და მეორე რამდენი ამომრჩეველია საქართველოში. კარგით. გაეცინა ამაზე. წარედ რა თქმა უნდა და ჩვენ ვარწმუნოთ მიხეილ სააკაშვილს რომ 5 იანვარს დაუმტკიცებთ რამდენი ამომრჩეველია საქართველოში. ყველა ამომრჩეველი მოვა და რუსთაველზე დადგება თუ ის გააღალბებს არჩევნებს და მე ნახოს. ანუ თუ კარგით. თუ ის გააღალბებს არჩევნებს, ანუ თუ თქვენ მოახერხებთ, მე ეს შეკითხვა დაგისვით, იმიტომ რომ ხელისუფლება აი ბოლო დღეებში სულ აკეთებს ამ განცხადებას, რომ მათიას იორშის განცხადებაც მოყავთ ხომი ამის დასადასტურებლად, რომ აი ოპოზიცია უფრო 6 იანვრისთვის ემზადება ვიდრე 5-ისთვისო. არა, ეს ისე უბრალოდ ხელისუფლების არგუმენტი შეგახსენე და ანუ აღიარებდა თუ არა შალვა ნათელაშვილი, თუ კი სააკაშვილი გამოიმარჯვებდა, მე მაინტერესებდა. მელას რაც ეზიზბრებოდაო ისელანდებოდაო თუ რასაც ფიქრობდა ისელანდებოდაო სააკაშვილი ვარდების რევოლუციის წინ ფიქრობდა არა საპარლამენტო არჩევნებში გამარჯვებაზე რაზეც უნდა ეფიქრა არამედ ფიქრობდა როგორ გამოეყვანა ხალხი როგორ მოესყიდა სოროსის ფულებით ადამიანები როგორ მოეწყო ის რევოლუცია წოდებული სახელმწიფო გადატრიალება და როგორ არ დაეშვა ლეიბორისტული პარტიის მოსვლა ხელისუფლებაში და შალვა ნათელაშვილის გაპრეზიდენტება აი ამაზე ფიქრობდა ეს მთელი რევოლუცია ჩვენს გამოა მომხდარი, რომ ჩვენ არ მოსულიყავით და ამდენად ეს უკვე ჩავლილი ამბავია, მაგრამ 5 იანვარს ჩვენ პირადად შალვა ნათელაშვილი ლეიბორისტული პარტია, მე მგონი არც სხვა ოპოზიცია არ ფიქრობს მიტინგებზე. ჩვენ არ გვინდა ამ სიცივეში ხალხი გამოიყვანოთ და სააკაშვილისგან გაყინული ადამიანები კიდევ უფრო გავყინოთ, მაგრამ დამერწმუნეთ, თუ მან გააყალბა არჩევნები ჩვენ ხალხს თვითონ ვერ გავაჩერებთ. რომ ცუდად არ გამოხვიდეთ, ხალხი მაინც გამოვა, დადგება და მას ვერანაირი ქიმიური იარაღით, ვერანაირი სპეცნაზი ვერ გააჩერებთ. ძალიან დიდი მადლობა. ეს იყო შალვა ნათელაშვილი საკუთარი დაპირებებით. მე აქ რაღაც პატარა მონახაზი გავაკეთე, გადავწყვიტეთ რომ ვალდებულები და პასუხისმგებლობები, სხვა შორის ეს ხო საინტერესო სიტყვებია. კარგით, მე გპირდები დაახლოებით აი ასეთი რაღაც სათაური მივეცით, აი ამას გავუკეთებ ყველა კანდიდატს, როდესაც ბატონი შალვა საუბრობდა, მე ჩამოვწერე რაღაც ერთგვარი ფრაზები თქვენი. ნომერი პირველი დაუბრუნებთ ხალხს ქონებას, მე ვფიცავ. მეორე, გავანახევრებ დენის და გაზის გადასახადს, ოლიგარქებს დავაფარინებ. ნომერი მესამე, გადავჭრი უმუშევრობის პრობლემას. ნომერი მეოთხე, დაგიბრუნებთ ანაბრებს. ნომერი მეხუთე, მე არ ვაპირებ რეპრესიებს გამარჯვების შემთხვევაში. ბატონო შალვა, ეხა მე თქვენ მოგაწერინებთ. თუ კი გახდებით პრეზიდენტი, შემდეგ შეგახსენებთ თქვენს დანაპირებს 4 წლის შემდეგ, ან შესაძლებელია ვადამდელი არჩევნებიც იყოს, არ ვიცი, მოაწერინებთ. ფათაშორი ზინგა მე როგორც კი დავინახავ რომ 10000 კაცი მოადგა თავრობის სასახლეს
და მე იმ ადამიანებს ვერ უწყვეტავ პრობლემას. ჩამოვალ, გადავდგები და დავდგები იმ ხალხთან მიტინგზე დავირჩევთ ახალ პრეზიდენტს ყოველგვარი აურზაურის გარეშე. ნახოთ, ყველაფერი არის წინ. ეს არის შალვა ნათელაშვილი, აქ გვაქვს ესეთი რაღაც გადაწყვეტილება მიღებული, რომ აი აქ გავაკრათ ყველა კანდიდატის ერთგვარი წინა საარჩევნო დაპირება. ეწერა, რომ არჩევნებამდე დარჩა 23 დღე, უკვე დარჩა 22 დღე, იმიტომ რომ ღამის პირველის ნახევარია. ეს იყო შალვა ნათელაშვილი საკუთარი დაპირებებით. მე გპირდებით საარჩევნო ნომერი 4, შალვა ნათელაშვილი, ლეიბორისტების ლიდერი. მე გადაგიხდით ყველას ძალიან დიდ მადლობას იმისთვის, რომ მიიღეთ მონაწილეობა გადაცემაში. ეს იყო პრაიმ ტაიმი, თქვენი საუკეთესო დრო წინა საარჩევნოდ, იმისათვის, რომ ერთად მოусმინოთ, ერთად გავაანალიზოთ და ერთად გადავწყვიტოთ, ვის უნდა ვანდოთ ჩვენი ქვეყნის ბედი. ნახვამდის ორშაბათამდე გემსიდობები. მადლობა.